დილამშვიდობის დილის მოამბე პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას ახალ ამბებს ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. Რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო ბირჟა მაფიას წევრების საქმეზე? ეს სასამართლოს ხდომაზე გახდება ცნობილი, რომელიც ადვოკატების განცხადებით დღეს ან ხვალ გაიმართება. დაკავებულების დაკითხვა სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში 4 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. ბრალდებულებმა გამომძიებლებს დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს მათი დაკავების შესახებ. დაცვის მხარე აცხადებს, რომ ჯგუფის ორივე წევრს მიხეილ გალობლიშვილს და გიორგი ქებურიას ნარკოტიკული საშუალება ჩაუდეს. გარდა ამისა, სამართალდამცველების მხრიდან მათ მიმართ ადგილი ჰქონდა ფსიქოლოგიურ ზეწოლას. დაიკითხნენ თუ არა პოლიციელები, რომელთაც დაკავებულების სხვადასხვა სახის კანონდარღვევაში ადანაშაულებენ, უცნობია. დაცვის და ბრალდების მხარეები საკითხზე გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე არ საუბრობენ. ბირჟა მაფიას წევრებს ბრალი განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის ფაქტი აქვთ წარდგენილი, ამჟამად ისინი წინასწარ პატიმრობაში იმყოფებიან. საქალაქო სასამართლოს ეს გადაწყვეტილება დაცვის მხარეს სააპელაციო წესით აქვს გასაჩივრებული. გამოძიების ფარგლებში ტარდება ყველა საჭირო საპროცესო და საგამოძიებო მოქმედება. მიხეილ გალობლიშვილმა გამოკითხვისას დააფიქსირა სრულად ის ინფორმაცია, რაც მისთვის იყო ცნობილი. შემდგომში უკვე გამოძიების ეტაპზე თითოეული ინფორმაციის გადამოწმება მოხდება და შემდგომში უკვე გამოძიება გაგრძელდება აქტიურად. გიორგი ქებურიამ გაამახვილა ყურადღება მის მიმართ განხორციელებულ ფსიქოლოგიურ ზეწოლაზე, რომელიც ხორციელდებოდა სამწუხაროდ საგამოძიებო ორგანოში. რამოდენიმე პირზეა საუბარი, თუმცა ამ შემთხვევაში ვინაიდან გამოძიება დაიწყო, გამოძიებას რომ ხელი არ შეეშალოს, გარკვეულწილად თუნდაც ოდენობებთან დაკავშირებით ან რაოდენობასთან დაკავშირებით, მოდი თავი შევიკავოთ ამ ეტაპზე ამ ინფორმაციის თქვენთვის მოწოდებას. ორივე ბრალდებულმა საკმაოდ სრულყოფილი ჩვენებები მიცეს ამ აღნიშნულ გამოკითხვის სოფში და ასახელებს დეტალები, დანარჩენი არის გამოძიების გადასაწყვეტი, ჩვენ გვჯერა გამოძიების, პროკურატურის გამოძიების, რომ ობიექტურად ჩაატარებენ და მოაგროვებენ საკმარის მტკიცებულებას, რომ ამ ადამიანების უდანაშაულება დამტკიცდეს. პროკურატურა მუსიკალური ჯგუფის ბირჟა მაფიას წევრების გამოკითხვის საფუძველზე გამოძიება პოლიციელთა მხრიდან სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების და მტკიცებულებების ფალსიფიკაციის შესაძლო ფაქტზე დაიწყო. საგამოძიებო უწყებაში არ გამორიცხავენ, რომ მუსიკოსებს აღკვეთის ღონისძიება არასაპატიმრო ღონისძიებით შეეცვალოთ. ვინაიდან გამოკითხვისას ბრალდებულები მიუთითებდნენ მათი დაკავებისას სამართალდამცავთა მხრიდან მთელ რიგ შესაძლო კანონდარღვევებზე, ქალაქ თბილისის პროკურატურის საგამოძიებო ნაწილში დაიწყო გამოძიება პოლიციელთა მხრიდან სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების და მტკიცებულებების ფალსიფიკაციის შესაძლო ფაქტზე. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 379 მუხლის მესამე ნაწილის და ამავე კოდექსის 333 მუხლის მესამე ნაწილის ბ ქვეპუნქტით. ბრალდებულებს აღკვეთის ღონისძიების სახით შეფარდებული აქვთ პატიმრობა, რომელიც დაცვის მხარემ გაასაჩივრა თბილისის სააპელაციო სასამართლოში და მოითხოვა პატიმრობის არასაპატიმრო აღკვეთის ღონისძიებით შეცვლა. საქართველოს პროკურატურა ზემოაღნიშნული გარემოებების გათვალისწინებით, ასევე იმის გათვალისწინებით, რომ ბრალდებულები გამოთქვამენ მზადყოფნას ითანამშრომლონ გამოძიებასთან და ასევე წარსულში არ არიან ნასამართლები, ბრალდების მხარე დაეთანხმება აღკვეთის ღონისძიების პატიმრობის არასაპატიმრო ღონისძიებით შეცვლას, ნათქვამია პროკურატურის განცხადებაში. ბირჟა მაფიას საქმეს ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრი შეისწავლის. არასამთავრობო ორგანიზაციაში სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან გახშირებული ნარკოტიკის ჩადებას და მოქალაქეებზე ამ ფორმით ზეწოლის გავრცელებულ ფაქტებზე ლაპარაკობენ. ორგანიზაციის იურისტები პროკურატურას მოუწოდებენ რეპერების საქმის გამოძიება გამჭვირვალედ, დროულად და ეფექტიანად წარმართონ. პროკურატურის მხრიდან უბრალოდ იწყება გამოძიება უფლებამოსილების გადამეტების თუ სხვა მუხლები და შემდგომ არანაირი სხვა თამდავი მოქმედებები არ მოყვება ხოლმე ამას. მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს სწორედ ამ სამართალდამცავი პირების მიმართ მიერჩენილი ქმედებების გამოძიება და სისხლის სამართლეური პასუხისმგებაში მიცემა. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის არჩილ თალაკვაძის განცხადებით ხელისუფლება სრულად უზრუნველყოფს, რომ განხორციელდეს სამართლიანი სასამართლოს უფლება, დაცვის უფლებაზე ხელმისაწვდომობა და გამჭვირვალე და ეფექტიანი გამოძიება. არჩილ თალაკვაძე დარწმუნებულია, რომ სასამართლო ყველა გარემოების შეფასებით სამართლიან გადაწყვეტილებას მიიღებს და ყველა არსებულ კითხვას პასუხი გაეცემა. ბირჟა მაფიას წევრების დაკავების ფაქტთან დაკავშირებით შეკითხვები აქვს სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს ლიდერს გიორგი ვაშაძეს. მინდა დადებითად შევაფასო ის ფაქტი, რომ მაღალი საჯარო ინტერესის გამო აღკვეთი ღონისძიება პატიმრობა
დაკავებულ პირებს ეცვლებათ უკვე არასაპატიმრო ალტერნატიული ზომით და საბოლოო გადაწყვეტილებამდე, სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილებამდე ისინი იქნებიან, ასე ვთქვათ, ისინი დატოვებენ საპატიმროს. საუბრობენ ლიბერალიზაციაზე და რა შუაშია ამ შემთხვევასთან, იმიტომ რომ ლიბერალიზაცია მოხმარებაზეა და ამ ადამიანს ხელისუფლება ედავება ამ ადამიანებს შეძენა შენახვას, განსაკუთრებით დიდი ოდენობით. პრემიერის ინიციატივას ნარკოპოლიტიკის ჰუმანური და ევროპული სტანდარტების დანერგვის შესახებ უმრავლესობაში მიესალმებიან. მათი განცხადებით ინიციატივა უკვე განხილვის პროცესშია და საკითხზე მსჯელობა საშემოდგომო სესიაზე დასრულდება. ინიციატივას დადებითად, თუმცა დაგვიანებულად აფასებენ ოპოზიციაში. მათი განცხადებით საქართველოში არსებული ნარკოპოლიტიკა უმძიმესია და ცვლილებებს საჭიროებს. ლიბერალიზაცია მათ მიმართ, რომლებსაც არ აქვთ გეგმაში, გონებაში, რომ საზოგადოებრივი წესრიგი დააზიანონ, ან და გაყიდონ, ან აი ამ ნარკოვაჭრობით მიიღონ დამატებითი შემოსავალი, გასაკვირველია მათ მიმართ სასჯელიც უნდა იყოს შესაბამისი. პოლიტიკა გახდეს უფრო ლიბერალური, ეს ცდება ერთ კონკრეტულ პრობლემატიკას და უნდა ითქვას, რომ საქართველოში დღევანდელ დღეს მოქმედი ნარკოპოლიტიკა ეს არის უკიდურესად მძიმე და ესეთი ნარკოპოლიტიკა ახასიათებს მხოლოდ და მხოლოდ ჩამორჩენილ ქვეყნებს. ნარკოპოლიტიკა უნდა ეხმარებოდეს ამ პრობლემაში ჩაფლულ ადამიანებს, იპოვონ გამოსავალი, მოახდინონ რესოციალიზაცია. ნარკოპოლიტიკას ცვლილება სჭირდება ნამდვილად, როგორც თქვი, აწონდაწონა, ბევრი რაღაც გათვალისწინება არის საჭირო, თუმცა ჩვენ დღეს მე მგონია, რომ გვაქვს რესურსი, რომ ლიბერალიზაციისკენ გადავდგათ მნიშვნელოვანი ნაბიჯები. დატბორილი საცხოვრებელი სახლები, დაზიანებული გზები და ხიდები, მოშლილი საკანალიზაციო სისტემა, სურამსა და ხაშურის რაიონის 10-მდე სოფელში სტიქიისგან მიყენებულ ზარალს ითვლიან. სურამში დატბორილი სახლებიდან წყლის ამოტუმბის შემდეგ ადგილობრივებს სახლების და ეზოების შლამისგან გაწმენდა საკუთარი ძალებით უწევთ. მოსახლეობა სანიაღვრე არხების მოწესრიგებას და საკანალიზაციო სისტემის აღდგენას ითხოვს. დახმარება ესაჭიროება ასევე სტიქიის შედეგად დაზარალებული სოფელ ქვიშხეთის მოსახლეობას, სადაც ადიდებულმა მდინარე შოლამ რამდენიმე მოსახლის სახლი დატბორა და ნათესებიც გაანადგურა. და ეს ჩვენი მდინარე გადმოვიდა, სულ დავტბორდით აბსოლუტურად, წაგვართვა ყველაფერი, ორი სული ხმოც წაიყვანა. ეს მოგლიჯა სულ მთელი ზაბორები, აი ეს ცემენტი ჩასხმული გვაქვს ასე გაგვიკეთეს, მაგრამ სადაც საშიშროება არის, იქ არ არის გაკეთებული და არ არის ჩასხმული. ნერგები იყო თუ რამე ყველაფერი და მასქნა გააფუჭა. ახაც თქვენი თვალით ხედავთ რა მდგომარეობა. იქნება რამენაირად მოგვეხმარონ, დაგვეხმარონ და მოგხედონ, რა ვიცი, აი რა გვეშველება. წლის მოსავალზე ავიღეთ ხელი რო იტყვენ, არაფერი განადგურებულია სულ ყველაფერი. პარლამენტში საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტის განხილვა გრძელდება. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის განცხადებით პლენარულ სხდომებზე დაგეგმილ განხილვებში გათვალისწინებული იქნება ვენეციის კომისიის დასკვნაც, რომელიც 16 ივნისს საქართველოს პარლამენტს ოფიციალურად გადმოეგზავნება. არჩილ თალაკვაძის თქმით, საკონსტიტუციო ცვლილებები რეგლამენტის მიხედვით ორ სხვადასხვა სესიაზე უნდა იყოს მიღებული და ეს პროცესი საგაზაფხულო და საშემოდგომო სესიების ფარგლებში გადანაწილდება. ვენეციის კომისია წინასწარ შეფასებებში მიესალმება საკონსტიტუციო ცვლილებებს, რომელიც ახალ პროექტში არის მოცემული. მე მოველი, რომ არც საბოლოო დასკვნაში არ იქნება უარყოფითი შეფასებები, რაც შეეხება რეკომენდაციებს, რომელიც წარმოდგენილია საარჩევნო მოდელთან დაკავშირებით, საპარლამენტო არჩევნებს გულისხმობ, ამაზე პარლამენტის თავმჯდომარემ უკვე გააკეთა განცხადება, რომ ვენეციის კომისიის დასკვნები იქნება გაზიარებული. დღეს პარლამენტში ბიუროს ხდომაზე სასოფლო-სამეურნეო მიწების უცხოელებზე გასხვისების საკითხზე კონსტიტუციაში ჩასაწერი ნორმის თაობაზე იმსჯელებენ. საპარლამენტო უმრავლესობის წევრის გიორგი ვოლსკის განცხადებით აუცილებელია საკანონმდებლო ორგანოში მოხდეს ნორმის ისეთი სახით ფორმულირება, რომ მასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები აღარ არსებობდეს. დეპუტატის თქმით, ნორმის საბოლოო ჩამოყალიბებამდე სახელმწიფო გუნდმა მიიღო გადაწყვეტილება მიწების გაყიდვასთან დაკავშირებით მორატორიუმის გამოცხადების თაობაზე და ამ საკითხზე მსჯელობა უახლოეს პერიოდში
დაიწყება. დღესვე ბიუროს ხდომაზე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის კანდიდატებთან დაკავშირებითაც იმსჯელებენ საკანონმდებლო ორგანომ 4 არამოსამართლე წევრი ფარული კენჭისყრით უნდა შეარჩიოს. ეს კანონი თუ ამოქმედება დაუშვათ ერთი თვის შემდეგ. თვითონ კანონთან საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი კანონი ყალიბდება და შესაბამისი ფორმულირება კონსტიტუციისათვის, როდესაც ყველა კარი ჩაერაზება საქართველოს ტერიტორიების დაყოფა, დანაწილება და მით უმეტეს მიტაცების აღსაკვეთად. უნდა ვიფიქროთ საკმაოდ ისეთი ფორმულირებების ჩამოყალიბებაზე, რომელსაც არ ექნება ეგრეთ წოდებული ხვრელები. ევროკავშირთან უვიზო რეჟიმის ამოქმედების შემდეგ კიევიდან ბრიუსელში პირველი ავიარეისი შესრულდა. უკრაინასა და ევროკავშირს შორის უვიზო რეჟიმი გუშინ ამოქმედდა. სპეციალურად ამ დღესთან დაკავშირებით კიევიდან ბრიუსელში ექსპერტები, ჟურნალისტები, ადმინისტრაციის წევრები ჩავლენ. უკრაინა უვიზო მიმოსვლაზე გადაწყვეტილებას 2015 წლიდან ელოდა. 2 წლის წინ ევროკომისიამ დადებითი დასკვნა გამოაქვეყნა. უკრაინაში გაცემულია 3 მილიონი ბიომეტრიული პასპორტი. ქვეყნის პრეზიდენტის განცხადებით თავისუფალი მიმოსვლა არის ნიშანი იმისა, რომ უკრაინა საბჭოთა კავშირში არასდროს დაბრუნდება. ერთ პასპორტში ბევრი ვიზაა, მეორე ახალია, ბიომეტრიული. დღევანდელი დღე ისტორიულია. ამაყი ვარ უკრაინის გამო. ეს არ არის მხოლოდ იმისთვის, რომ იმოგზაურო, ვისაც მოგზაურობა სურდა, ვიზას ისედაც იღებდა. ეს არის თავისუფლების შეგრძნება. შენ შეგიძლია ნებისმიერ დროს მიიღო გადაწყვეტილება, იყიდო ბილეთი და გაფრინდე. გრძნობ, რომ ახლოს ხარ ცივილიზებულ სამყაროსთან. ძალიან კმაყოფილები ვართ, რომ ეს მოხდა. ძალიან სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ აღარ გიწევს ყოველჯერზე ამტკიცო, რომ სამოგზაუროდ მიდიხარ. უბრალოდ გადაწყვეტ მოგზაურობას და გაფრინდები. საფრანგეთის საპარლამენტო არჩევნებში ემანუელ მაკრონის პარტია ლიდერობს. ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით ემანუელ მაკრონის პარტიამ ხმათა 28,1% მოიპოვა. მეორე ადგილს რესპუბლიკური პარტია იკავებს 15,77%-ით. მარინ ლეპენის ნაციონალისტურ პარტიას კი ამ ეტაპზე ხმათა 13,2% აქვს. მაკრონის მოკავშირე პარტიამ დემოკრატიულმა მოძრაობამ 4,11% მოიპოვა. ტრადიციულად საპარლამენტო არჩევნები საფრანგეთში ორტურიანი არჩევნების მეორე ტური 18 ივნისს გაიმართება. ბრიტანეთში კი მთავრობის ახალი შემადგენლობა დაამტკიცეს. ძირითად თანამდებობებს მთავრობის ახალ შემადგენლობაში ისევ ძველი მინისტრები იკავებენ. ცვლილებები შეეხო მთავრობის კანცელარიას, რომელსაც შრომის ყოფილი მინისტრი დამიან გრინი გადაიბარებს. მას წინა უწყებაში ფინანსთა მინისტრის მოადგილე დევიდ ჰოუკი ჩაანაცვლებს. დევიდ ჰოუკის კი თავის მხრივ იუსტიციის მინისტრი ლის ტრასი შეცვლის. 8 ივნისის საპარლამენტო არჩევნების შედეგად კონსერვატიულ პარტიას უმრავლესობის ფორმირებისათვის 8 მანდატი დააკლდა, რის გამოც პრემიერ-მინისტრი ტერეზა მეი იძულებული გახდა მოკავშირეები მოეძებნა. შედეგად კონსერვატორებმა ჩრდილოეთ ირლანდიის დემოკრატიულ მოკავშირეთა პარტიასთან შეთანხმებას მიაღწიეს და არჩევნებზე მათ მიერ მოპოვებული 10 მანდატი მიიღეს. ლონდონის პოლიციამ ტერაქტში ეჭვმიტანილი კიდევ ერთი პირი 19 წლის ახალგაზრდა დააკავა. საერთო ჯამში ტერაქტის შემდეგ სამართალდამცველებმა 20 ადამიანი დააპატიმრეს, რამდენიმე დღეში კი 14 გაათავისუფლეს. სულ დაკითხულია 260 ეჭვმიტანილი. 3 ივნისის საქმეს ღამეს სამმა მამაკაცმა ლონდონის ხიდზე ტერაქტი განახორციელა. ისინი ჯერ მაღალი სისწრაფით მოძრავი ავტომობილით ხიდზე ფეხით მოსიარულეებს დაეჯახნენ, შემდეგ ავტომობილი გააჩერეს და ხალხს თავს დანით დაესხნენ. მომხდარზე პასუხისმგებლობა ეგრეთ წოდებულმა ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. გალერეა TG ნილი არტსპეისში მხატვარ სერგო ქობულაძის გრაფიკული პრინტის გამოფენა პრეზენტაცია გაიმართა. წლების განმავლობაში სერგო ქობულაძის კვლევის საგანს სახვითი ხელოვნების და არქიტექტურის ძველი მხატვრული ნიმუშების საფუძველზე კომპოზიციური წყობის სისტემა წარმოადგენდა. მხატვარი მუშაობდა ელინიზმამდე ხანის ძველი ბერძნული ქანდაკების პროპორციების ანალიზზე. გამოფენაზე სწორედ ამ საფუძვლებზე შექმნილი 2 გრაფიკული ნამუშევარია წარმოდგენილი. გალერეაში ასევე შესაძლებელია სერგო ქობულაძის მიერ ვეფხისტყაოსნის თემაზე შექმნილი 8 უნიკალური ილუსტრაციის ხილვაც. გამოფენა TG ნილი არტსპეისში 24 ივნისამდე გაგრძელდება. მან ზედმიწევნით კარგად შეისწავლა ქანდაკება,
ის შევიდა არქიტექტურის სიღრმეებშიც, შეისწავლა ძველი ბერძნული, ასე ვთქვათ, ელინისტური ხანის ქანდაკებები, არქიტექტურა და ასე ვთქვათ, აგების, კომპოზიციის აგების ტექნოლოგიებზე იმუშავა დიდხანს. ასეთი ნამუშევრის უნიკალური წარმომადგენელია ეს ორი გრაფიკული პრინტი. ახალი ტექნოლოგიების ცენტრმა ნატა ბუაჩიძის სტუდიის ნამუშევრების გამოფენას უმასპინძლა. სასწავლო წლის შემაჯამებელ გამოფენაში მონაწილეობა სტუდიის აღსაზრდელთა ყველა თაობამ მიიღო. ექსპოზიციაზე წარმოადგინეს ფერწერული ნამუშევრები, მინიატურული ქანდაკებები, წიგნის ილუსტრაცია და ფოტოგრაფია. გამოფენასთან ერთად მთელი დღის განმავლობაში ვორქშოპები და ვიქტორინები ჩატარდა. ექსპოზიციაზე ყველაზე პატარა ხელოვანების 5 წლის მოსწავლეების ფერწერული ნამუშევრებიც იყო წარმოდგენილი. მთელი წელი ვიღვაწეთ, ვიშრომეთ, გავლაღდით, გავგიჟდით და დღეს ვანახებთ ის, რაც გავაკეთეთ მთელი წლის განმავლობაში. ამ სურათებშიც არის ჩემი ხელით შექმნილი ნახატები და ჩემთვის მე ვემზადებოდი ძალიან კარგად ამ დღისთვის მოლოდინი მქონდა. დღეს არის ხალხთან ჩემი ნახატები და მაგიტომ მიხარია. ექსპო ჯორჯია საგამოფენო ცენტრში ღვინის და ალკოჰოლური სასმელების საიუბილეო მე-10 გამოფენა დასრულდა. გამოფენაზე წელს 97 ქართული კომპანიის 100 სახეობის ღვინო იყო წარმოდგენილი. კონკურსში მონაწილეობა როგორც მსხვილი კომპანიების, ასევე მცირე და საოჯახო მარნების წარმომადგენლებმა მიიღეს. მათგან საუკეთესოების სპეციალურმა ჟიური მედლებით დააჯილდოვა. ფესტივალის მხრიდან 11 ივნისის ჩათვლით ექსპო ჯორჯიას პავილიონში მიმდინარეობდა. ღვინის და ალკოჰოლური სასმელების საერთაშორისო გამოფენაში 11 ქვეყნის წარმომადგენელი მონაწილეობდა. წელს გამოფენა ნამდვილად გამოირჩევა საშუალო და მცირე მარნების რაოდენობის და მრავალფეროვნებით. ძალიან ბევრი ისეთი კომპანია წარსდგა, რომელსაც ნამდვილად არ იცნობს ჩვენი ღვინის მოყვარული საზოგადოება და ეს იყო ალბათ განსაკუთრებული მხარე ამ გამოფენის, რომ ბევრი ახალი კომპანიის ძალიან საინტერესო ღვინო გავიცანით. დავუბრუნდებით საერთაშორისო მოვლენებს. საპარლამენტო არჩევნები საფრანგეთსა და დიდ ბრიტანეთში საბოლოო შედეგები მალე გახდება ცნობილი, წინ კი გერმანიის ბუნდესტაგის არჩევნებია. 2017 წელი მსოფლიოსთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების და ცვლილებების წელი აღმოჩნდა, რამაც შესაძლოა გავლენა იქონიოს ევროკავშირის ბედზე, ამერიკა-რუსეთის ურთიერთობაზე და შეიძლება ითქვას დღის წესრიგზეც, რომელიც ტერორიზმთან ბრძოლის ახალი ეტაპის დაწყებას გულისხმობს. ჩვენ შევეცდებით მოკლედ მიმოვიხილოთ გასული რამდენიმე კვირის მნიშვნელოვანი მოვლენები. დილის მოამბის სტუმარია საზოგადოებრივი მაუწყებლის ანალიტიკოსი რევას ქოიავა. დილამშვიდობის ბატონ რევას. დილამშვიდობის, მივესალმები მოამბის ტელემოყურებლებს. შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიო პოლიტიკაში პრეცედენტების პერიოდია და ამ პრეცედენტებს ძირითადად მაინც ამერიკის შეერთებული შტატების ახალი პრეზიდენტი ქმნის, თუმცა არც ევროპა იყო ალბათ ადვილად პროგნოზირებადი. საფრანგეთმა მიუხედავად ევროსკეპტიციზმის საკმაოდ ძლიერი ტალღისა, მარინ ლე პენს მხარი არ დაუჭირა და არჩევანი 39 წლის ემანუელ მაკრონზე შეაჩერა. ემანუელ მაკრონის პრეზიდენტად არჩევამ გააჩინა თუ არა რეალური შესაძლებლობა, რომ გერმანია-საფრანგეთის ტანდემით ევროკავშირის რეფორმირების აქტიური პროცესი დაიწყოს? მოკლედ რო შევეხო საფრანგეთის არჩევნების შედეგებს, ამ არჩევნებზე ძალიან ბევრი ითქვა, რომ იგი გამორჩეული იყო მეხუთე რესპუბლიკის ისტორიაში. კერძოდ მოიგო პარტიის არა უფრო მოძრაობის წარმომადგენელმა, რომელიც სულ რაღაც 1 წლის წინ დაარსდა. მეორე ტურში გავიდა რადიკალური მემარჯვენე პარტიის წარმომადგენელი. ტრადიციული პოლიტიკური პარტიების კრახს ვადევნებდით თვალყურ საფრანგეთის არჩევნებში. წარმოადგენელი იყო რადიკალური მემარცხენე მიმართულებიდანაც კანდიდატი. თუმცა საბოლოოდ შედეგი ისე დასრულდა, რომ გაიმარჯვა გლობალისტმა ემანუელ მაკრონმა, რომლის მთავარი დევიზიც და მთავარი ამოცანაც ეს იყო ერთიანი ევროპის აღდგენა და ამიტომაც პირველი ვიზიტი მაკრონმა, თუმცა მხრივის გამორჩეული არ იყო, წინა პრეზიდენტებიც ასე ეკეთებდნენ. გერმანიაში გამართა ანგელა მერკელთან გაიმართა შეხვედრა, სადაც მაკრონმა ახალი, ესე ვთქვათ, ინოვაციური იდეები წარმოაყენა. კერძოდ ეს იყო საერთო ფისკალურ მონეტარული პოლიტიკის შემუშავება ევროზონის წევრ ქვეყნებში, ეს იყო ევროზონისთვის საერთო ბიუჯეტის შექმნა, ევროპის, ასე ვთქვათ, ფინანსთა მინისტრის პოსტის შექმნა და ასე შემდეგ. თუმცა ვერ ვიტყოდი, რომ გერმანიაში ამას, ასე ვთქვათ, დიდი აღფრთოვანებით შეხვდნენ, რა თქმა უნდა, გაიზიარეს მისი მოსაზრებები, თუმცა გარკვეული სკეპტიციზმი ასევე შეინიშნებოდა, რადგანაც ანგელა მერკელის გუნდი და ასევე სხვა საერთაშორისო მომხილველები თვლიან, რომ
მაკრონს აი ევროინტეგრაციის გაღრმავებით სურს საფრანგეთის შიდა პოლიტიკური და განსაკუთრებით ეკონომიკური პრობლემების მოგვარება. ამიტომაც იგი ცდილობს ასე ვთქვათ თავისი ეკონომიკური სირთულეები გადაამისამართოს ევროპაზე, კერძოდ კი უფრო ასე ვთქვათ გერმანიაზე, რომელიც ამჯერად ევროკავშირის ეკონომიკური ლიდერია. დიახ, რამდენად მარტივი იქნება საფრანგეთსა და გერმანიას შორის ამ საკითხებზე კონსენსუსის მიღწევა და უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რა შეიძლება იგულისხმებოდეს ევროკავშირის რეფორმირებაში? სავარაუდოდ კონსენსუსის მიღწევა გართულდება, რადგანაც ანგელა მერკელის განცხადებებს თუ დაუკვირდებით, მან ასე ვთქვათ ვერ ვიტყოდით, რომ იგი ასე ვთქვათ დიდი აღფრთოვანებით შეხვდა მაკრონის ინიციატივებს. სავარაუდოდ ეკონომიკური მიმართულებით დიდი ძვრები არ იქნება, თუმცა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ცვლილებები შეიძლება შევიდეს უკვე თავდაცვის პოლიტიკაში, კერძოდ ევროპამ დაიწყოს უფრო ზრუნვა, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ევროპული არმიის შექმნაზე. კიდევ ერთი მიმართულება, რომლის მიხედვითაც შეიძლება ევროკავშირი ტრანსფორმირდეს, წამოაყენეს ჯერ კიდევ მარტში, როდესაც გაიმართა რომის ხელშეკრულების ხელმოწერის 60 წლის იუბილე, სადაც ჟან-კლოდ იუნკერმა წამოაყენა 5 პუნქტიანი ინიციატივა ევროკავშირის რეფორმირების, მათგან ერთ-ერთი პუნქტი იყო, ასე ვთქვათ, ყველაზე საყურადღებო, რომელიც აი დიდი ძლიერი ქვეყნების მხარდაჭერით სარგებლობს, კერძოდ გერმანიის, საფრანგეთის, ესპანეთის. ეს არის ევროპა სხვადასხვა სიჩქარეებით, რაც გულისხმობს ევროკავშირის ცვლილებას, ასე ვთქვათ, გრადუალისტურად შეიძლება ითქვას, ანუ ზოგიერთი ქვეყანა მოახდენს უფრო მეტ ინტეგრაციას, ეს საუბარია უფრო ძირითად ქვეყნებზე, გერმანიაზე, საფრანგეთზე, ბენილუქსის ქვეყნებზე, ესპანეთზე და ასე შემდეგ, ხოლო დანარჩენები მოგვიანებით დაეწევიან მათ, როდესაც მზად იქნებიან აი ამ რეფორმების გასახორციელებლად. დღეს ბევრი საუბარი მიდის ამ ცვლილებასთან დაკავშირებით, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები მათ ამ ცვლილებას აპროტესტებენ, რადგან ცვლიან, რომ ეს გამოიწვევს ევროკავშირის დაყოფას პირველ და მეორე რანგის ქვეყნებად. ამიტომაც ცხადია, რომ ევროკავშირი საჭიროებს გარკვეული სახით რეფორმირებას და საინტერესოა რა მიმართულებით წავა ეს რეფორმირება. ერთ-ერთი ვარიანტი ალბათ ეს უფრო გრძელვადიანი პერსპექტივა იქნება, იმის გამო, რომ ჯერ არ არსებობს საერთო შეხედულებები ამასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ეს იქნება გრძელვადიანი პერსპექტივა და დისკუსიები ამის შესახებ ჯერ კიდევ მიმდინარეობს. დიახ, ბატონობას რუსეთის ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ემანუელ მაკრონს ეკუთვნის ფრაზა, რომ მსოფლიოში მნიშვნელოვანი პრობლემების გადაწყვეტა შეუძლებელია რუსეთის მონაწილეობის გარეშე. ამით მაკრონმა ხაზი გაუსვა რუსეთის როლს, თუმცა პუტინთან შეხვედრისას ჩვენ დავინახეთ, რომ მკვეთრი პოზიცია გამოხატა სირიასთან და რამდენიმე რუსულ მედია საშუალებასთან მიმართებით. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ერთი შეხედვით კონსტრუქციული ურთიერთობის დეკლარირებული სურვილის ფონზე რუსეთი მაინც არ უნდა ელოდოს სანქციების შერბილებას? სანქციების შერბილება რა თქმა უნდა არ მოხდება, ამის შესახებ დასავლეთში უკვე ყველა ლიდერმა განაცხადა, მათ შორის დონალდ ტრამპმაც კი, რადგანაც სანქციების, ასე ვთქვათ, მოხსნა ან შერბილება რუსეთისადმი მიბმული არის მინსკის ხელშეკრულების შეთანხმებას და უკრაინის კრიზისის მოგვარებას. თუმცა რამდენიმე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ფაქტორი გამოიკვეთა პუტინი მაკრონის შეხვედრაზე, კერძოდ მაკრონი ცდილობს, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად დააბრუნოს პოზიტიური დღის წესრიგი საფრანგეთ-რუსეთის ურთიერთობებში, საუბარი იყო ეკონომიკურ თანამშრომლობაზე, კულტურულ სფეროში, ჰუმანიტარულ სფეროში თანამშრომლობაზე. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა მაკრონისთვის ეს არის სირიის საკითხი. მაკრონი, ასე ვთქვათ, არჩევის შემდეგ ცდილობს მოიშოროს აი ეს, ასე ვთქვათ, ტალღა, რომელიც მას მოსდევდა საარჩევნო კამპანიის დროს, რომ ის იყო, ასე ვთქვათ, რბილი პოლიტიკოსი და ცდილობს ხის პოლიტიკოსად გამოჩნდეს. თუმცა მაკრონმა აღიარა, რომ რუსეთის გარეშე, ასე ვთქვათ, სირიის საკითხის გადაწყვეტა შეუძლებელია. რაც გულისხმობს რუსეთთან ამ სფეროში თანამშრომლობას, თუმცა მან ასევე გარკვეული წითელი ხაზებიც კი დააწესა, კერძოდ ისაუბრა იმაზე, რომ ქიმიური იარაღის გამოყენება, თქვათ, ასადის რეჟიმის მიერ ეს იქნება, თქვათ, ეგრეთ წოდებული წითელი ხაზი, რომლის გადაკვეთასაც საფრანგეთი არავის აპატიებს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, საკითხი, რომელიც რუსეთ-საფრანგეთის ურთიერთობებს უკავშირდება სირიაში, ეს არის მაკრონის განცხადება, რომ აუცილებელია პირველ რიგში, ასე ვთქვათ, ბოლო მოუღონ ისლამურ სახელმწიფოს და მხოლოდ შემდეგ დადგეს ასადის გადადგომის საკითხი. რასაც მოგვიანებით საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმაც გაუსვა ხაზი ჟანი ლედრიანმა განაცხადა, რომ თუ ასადი არის სირიელი ხალხის მტერი, მაშინ ისლამური სახელმწიფო არის საფრანგეთის მტერი, რაც ასე ვთქვათ, პრიორიტეტულობას კარგად აჩვენებს, თუ რა არის უფრო პრიორიტეტული ამ ეტაპზე საფრანგეთისთვის და ზოგადად შეიძლება ითქვას ევროპისთვის. და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ტრამპის პირველი საერთაშორისო ტურნე, რომელიც მან ახლო აღმოსავლეთში გამართა. ტრამპმა მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე კონფლიქტურ რეგიონში დადო მშვიდობის დამყარების პირობა. თქვენი აზრით, რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილები ტრამპის განცხადებიდან და რა რეალური ცვლილებები შეიძლება გამოიწვიოს ამ მსოფლიოში? ახლო აღმოსავლეთში ტურნე, როგორც მოგეხსენებათ, ძირითადად ორ ქვეყანაში გაიმართა, ეს იყო საუდის არაბეთში და ისრაელში. ტურნეს მიზანი იყო ეგრეთ წოდებული ანტიირანული კოალიციის შექმნა.
ირანი, რომელიც ტრამპის აზრით წარმოადგენს ეს ტერორიზმის მთავარ დამფინანსებელს და მთავარ საფრთხეს ახლო აღმოსავლეთისთვის, ასე ვთქვათ, უცნაური ვითარება შეიქმნა საერთო მტრად წარმოჩინდა როგორც არაბული ქვეყნებისთვის, ასევე ისრაელისთვის და ტრამპი ცდილობს ამ ორი ჯგუფის გაერთიანებას ერთი საერთო საფრთხის მიმართ. ამის შესახებ ისაუბრა ტრამპმა მაგალითად საუდის არაბეთში, სადაც დიდი შეხვედრა გაიმართა არა მარტო საუდის არაბეთის წარმომადგენლებთან, არამედ დიდი სამიტიც კი მოეწყო, სადაც 50-ზე მეტი მუსლიმური ქვეყნის წარმომადგენელი იყო ჩასული, რა თქმა უნდა, ირანის გამოკლებით, სადაც ყველა ერთხმად აღნიშნავდა, ასე ვთქვათ, ირანიდან მომავალ საფრთხეს. ცნობილია, რომ საუდის არაბეთიც და ისრაელიც ამერიკისთვის ტრადიციული მოკავშირეები იყვნენ, თუმცა მათი ურთიერთობა შედარებით გაფუჭდა ბარაკ ობამას დროს. ბარაკ ობამას ეს ქვეყნები ადანაშაულებდნენ, ასე ვთქვათ, ირანთან ბირთვული შეთანხმების გაფორმებაში, რამაც ირანს მოუხსნა სანქციები და შესაძლებელი გახადა მისი, ვთქვათ, ნავთობის გატანა საერთაშორისო ბაზარზე და ირანის შედარებით გაძლიერება. შეიძლება ითქვას, რომ ტრამპი ამ ანტიირანული კოალიციის შექმნის პერსპექტივით უარს ამბობს, ასე ვთქვათ, ობამას პოლიტიკაზე, რომელიც აკრიტიკებდა, ვთქვათ, საუდის არაბეთს ადამიანის უფლებათა დარღვევის გამო. ხოლო თავად არაბული ქვეყნები, მაგალითად, ნაკლებად გააქტიურდნენ ისრაელი-პალესტინის საკითხის მოგვარების საკითხში, მაგალითად, საუდის არაბეთის მეფემ მხოლოდ გაკვირით ახსენა პალესტინის საკითხი, რაც ყოველთვის, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი და კვინტესენციური იყო არაბული ქვეყნებისთვის. საინტერესოა ის ფაქტი, რომ სწორედ ტრამპის ტურნეს პერიოდში ირანში მეორე ვადით აირჩიეს პრეზიდენტი და უნდა ითქვას კიდევ ის, რომ ბოლო პერიოდში 2 ტერაქტი მოხდა ირანში. რა პროცესები შეიძლება განვითარდეს ირანში და რამდენად ხისტი შეიძლება იყოს ტრამპის პოლიტიკა ირანთან მიმართებით? ხო, საპრეზიდენტო არჩევნებში გაიმარჯვა წინა პრეზიდენტმა ჰასან როჰანიმ, რომელიც პირობითად წარმოადგენს რეფორმატორთა ბლოკს, სწორედ მას უკავშირდება ბირთვული შეთანხმების დადება, რომელზეც ზემოთ ვისაუბრე და ირანის, ასე ვთქვათ, სანქციების ალყისგან გათავისუფლება. შეიძლება ითქვას, რომ დასავლეთში ძირითადად მაინც როჰანის უჭერდნენ მხარს, ამას ისიც ადასტურებს, რომ მაგალითად გამარჯვების შემდეგ პირველი მას გამარჯვება მიულოცა ევროკავშირის სპეციალურმა წარმომადგენელმა საგარეო ურთიერთობათა საკითხებში ფედერიკა mogheriniም, თუმცა როჰანისთვის ამჯერად პრობლემას წარმოადგენს სწორედ ტრამპი და მისი ანტიირანული განწყობები, რომელსაც, ასე ვთქვათ, ზურგს უმაგრებს ტრამპის ტრადიციული მხარდამჭერების, ისრაელის, საუდის არაბეთის, არაბული ქვეყნების მხარდაჭერაც. თავად ირანში მომხდარ ტერაქტებზე რო ვისაუბროთ, ეს, ასე ვთქვათ, აჩვენებს იმ მთელი ტურბულენტურობას და სირთულეებს, რაც ახლო აღმოსავლეთის რეგიონში ვითარდება. ირანი ითვლება, ასე ვთქვათ, ყველაზე სტაბილურ და წარმატებულ სახელმწიფოს ახლო აღმოსავლეთში. მან მოახერხა არაბული სახელმწიფოს, არაბული გაზაფხულის ტალღის გადატანა, მოახერხა, ასე ვთქვათ, ტერაქტების არიდება იმ მთელი სირთულეების პერიოდში, მოახერხა საკუთარი საგარეო გავლენის გაზრდა მთელ რეგიონში. მაგალითად, თურქეთში გამართული საკონსტიტუციო რეფერენდუმის ერთ-ერთი მიზეზი, როგორც ასე ვთქვათ, ანალიტიკოსები ამბობენ, იყო ერდოღანის მხრიდან, ასე ვთქვათ, ირანის მოდელის გადატანა თურქეთში, რადგანაც ირანი წარმოადგენს, ასე ვთქვათ, სტაბილურობის და განვითარების სიმბოლოს. თუმცა ბოლო ტერაქტმა, რომელიც თეირანში, ასე ვთქვათ, ისლამური სახელმწიფოს მიერ განხორციელდა, შეარყია ამ სტაბილურობის მოდელის განცდა. თავად ირანმა ამ ტერაქტში დაადანაშაულა საუდის არაბეთი, რომელიც ხარს უჭერს, ასე ვთქვათ, ისლამურ სახელმწიფოს და აფინანსებს მას. დიახ. და ცხადია, უნდა შევეხოთ თემას, რომელიც საქართველოსთვის არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, უპრეცედენტო მასშტაბის პროექტის განხორციელებას აპირებს ჩინეთი. მაისში პეკინში გაიმართა აბრეშუმის გზის ფორუმი, რომელიც რამდენიმე ტრილიონი დოლარის ღირებულების სატრანსპორტო დერეფნის შექმნას და ევრაზიის კონტინენტზე ქვეყნების თანამშრომლობის გაღრმავებას გულისხმობს. რა ფორმით შეიძლება ჩაერთოს ამ პროექტში საქართველოს? ჩვენ გვესმის მუდმივად კეთდება განცხადებები საქართველოს მთავრობის მხრიდან, თუმცა კონკრეტული გადაწყვეტილება, როგორც ვიცი, ამ საკითხზე ჯერჯერობით მიღებული არ არის. ეხლა, ასე ვთქვათ, ჩინეთის ახალი პროექტი, რომელსაც ერთი სარტყელი, ერთი გზა ეწოდება, ჩინეთის ამჟამინდელი ლიდერის სი ძინპინის, ასე ვთქვათ, ჩვილობილი პროექტია და იგი მთავარ ამოცანად განიხილავს ამ პროექტის განხორციელებას. მოიცავს ჩინეთის დაკავშირებას ევროპასთან, ამ მიზნით ევროპასთან, არ მხოლოდ ევროპასთან, არამედ მთელ მსოფლიოსთან, ამ მიზნით მაგალითად შექმნილია 6 ალტერნატიული მარშრუტი, რომელთაც ჩინეთმა უნდა მოახერხოს, ასე ვთქვათ, თავისი ჭარბი ნაწარმის გატანა მთელ მსოფლიოში. თუმცა პროექტი სულ რამდენიმე წლის წინ დაიწყო, თორსები ზუსტად 3 წლის წინ იყო პირველად ამის შესახებ განცხადება გაკეთებული. იგი რამდენიმე ტრილიონიანი პროექტია და მოიცავს მრავალ პროექტს სხვადასხვა ქვეყანაში, კერძოდ ინფრასტრუქტურულ პროექტებზეა საუბარი, ესე ვთქვათ, რკინიგზები, პორტები, მაგისტრალების გაყვანა. სულ არსებობს როგორც კი 6 მარშრუტი, ამჟამად ყველაზე ეფექტური არის პაკისტანზე გამავალი მარშრუტია, ხოლო ამ 6 მარშრუტიდან ერთ-ერთი გადის საქართველოსზეც. ეკონომიკური გამოთვლებით საქართველოს ჩართვა ამ პროექტში ქვეყანას მოუტანს ყოველწლიურად 600 მილიონ
დოლარს შემოსავალს და გამოიწვევს თლიანი შიდა პროდუქციის 2%-იან ზრდას. თუმცა საქართველოს ყავს ასევე კონკურენტებიც, პირველ რიგში რუსეთის სახით, რომლის მარშრუტიც უკვე ფუნქციონირებს და პირველი მატარებლები რუსეთის გავლით ჩავიდა ჩინეთიდან ევროპაში. რუსეთის უპირატესობა წარმოადგენს, ასე ვთქვათ, მის ტერიტორიულ სიდიდეში, რადგანაც ხოლო ჩინეთიდან შეიძლება რუსეთში ტვირთის შეტანა და შემდეგ უკვე მთელი რუსეთის გავლით ევროპაში ჩატანა, რაც ხსნის, ასე ვთქვათ, იმ სატარიფო სირთულეებს, რომელიც ვთქვათ, მეორე ალტერნატიულ მარშრუტს უდგას, რომელსაც მრავალ ქვეყანაზე უნდა გაიაროს. თუმცა გარკვეული უპირატესობები ალბათ საქართველოსაც აქვს იმ ფონზე, როდესაც საქართველოს ჩინეთს შორის სავაჭრო-ეკონომიკური თანამშრომლობა ინტენსიურად ვითარდება, ასევე საქართველოს ხელისუფლება გეგმავს, რომ საქართველო გადაიქცეს რეგიონულ ჰაბად, შენდება მაგისტრალური გზები, ასევე ლოგისტიკური ცენტრები და ასე შემდეგ უამრავი რამ, რაშიც ძალიან დიდი ინვესტიცია იდება. ამის გათვალისწინებით შეიძლება თუ არა საქართველოს მივარაუდოს, რომ მაინც მნიშვნელოვანი როლი ექნება ამ პროექტში. ხო, საქართველოს შესაძლებელია ჩაერთოს ამ პროექტში. პირველ რიგში სწორედ თქვენ აღნიშნეთ თავისი კომუნიკაციის და ლოჯისტიკური საშუალებების განვითარების წყალობით. აღსანიშნავია, რომ ჩინეთში მიმდინარე ფორუმს ესწრებოდა თურქეთის პრეზიდენტი ერდოღანიც, რომელმაც ისაუბრა იმ ფაქო ყარსი ახალქალაქის რკინიგზის აუცილებლობაზე, რომელიც წლების წელს უნდა გაიხსნას, რომ აუცილებელია ეს რკინიგზა გამოყენებული იქნას ჩინეთის დასაკავშირებლად ევროპასთან, ასევე ბოსფორის სრუტის ქვეშ აპირებენ სწრაფ გვირაბის გაყვანასაც, რომელიც კიდევ ერთი დამატებითი იმპულსი იქნება იმისთვის, რომ საქართველოზე ამ დიდი მეგაპროექტის ერთ-ერთმა მარშრუტმა გაიაროს. დიახ, თქვენი აზრით საქართველოს ჯერ კიდევ მოუწევს იმის დამტკიცება, რომ ამის სათანადო რესურსი გააჩნია. რა თქმა უნდა. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ბატონ რევას თქვენი შეფასებისთვის, გადაცემაში მონაწილეობისთვის. საზოგადოებრივი მაუწყებლის ანალიტიკოსი რევას ქოიავა პასუხობდა დილის მოამბის შეკითხვებს, ახლა კი ეკონომიკის და ბიზნესის სიახლეებს გაგაცნობთ. სურსათის ეროვნული სააგენტო საზოგადოებრივი კვების ობიექტების შემოწმებას განაგრძობს. მოწმდება რესტორნების და კაფე-ბარების, ასევე მათი სამზარეულოების სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობა, პროდუქტის შენახვის და რეალიზაციის პირობები. ასევე სურსათის ეტიკეტირება და ტემპერატურული რეჟიმი. იანვრიდან მაისის ჩათვლით სურსათის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებმა 3687 ინსპექტირება განახორციელეს, მათ შორის 810 საზოგადოებრივი კვების ობიექტებში, რომელთაგან საწარმო პროცესი ან საქმიანობა 46 შეუჩერდა. სურსათის უნებლობის სახელმწიფო კონტროლი მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს. დაფიქსირებულია კრიტიკული შეუსაბამობა, რის გამოც ბიზნეს ოპერატორს შეუჩერდა საწარმოო პროცესი და დაჯარიმდა. მოსახლეობას მოუწოდებთ აღმოჩენილი შეუსაბამობების და დარღვევების შემთხვევაში დაუკავშირდეს სურსათის ეროვნული სააგენტოს ცხელ ხაზს. ვერ იქნა წარმოდგენილი ვეტერინარული მოწყობა ფორმა ნომერი 2 და შესაბამისი ეტიკეტი. გარდა ამისა, აღნიშნულ ობიექტში დაფიქსირდა კრიტიკული შეუსაბამობები, არადამაკმაყოფილებელია ზოგიერთი ინვენტარის რეცხვა დეზინფექციის ხარისხი. საპარტნიორო ფონდის დაფინანსებით სტარტაპ საქართველოს პროექტი ონლაინ კლინიკა შეიქმნა. მომხმარებელს საშუალება ექნება ინტერნეტის მეშვეობით 24 საათის განმავლობაში მიიღოს საფუძვლიანი კონსულტაცია კვალიფიციური და სერტიფიცირებული ექიმებისგან. ექიმსა და პაციენტ შორის კომუნიკაცია ხდება სახლიდან გაუსვლელად ონლაინ ვიდეო ზარების მეშვეობით. გარდა სამედიცინო კონსულტაციის, ონლაინ კლინიკის ექიმები გასცემენ ელექტრონულ რეცეპტებს და ასევე მიმართვებს შესაბამის სამედიცინო დაწესებულებებში. სერვისის გამოყენებისთვის მომხმარებელი შესაბამის ვებგვერდზე უნდა დარეგისტრირდეს. ონლაინ კლინიკა სტარტაპ საქართველოს პროგრამის ფარგლებში საპარტნიორო ფონდმა 70,000 ლარი დააფინანსა, პროექტის ჩამორიღებულება 80,000 ლარია. ონლაინ კლინიკა უკვე მზად არის იმისათვის, რომ მიიღოს მომხმარებლები, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველას უკვე როგორც საქართველოს ცხოვრებ, ასევე საქართველოს ფარგლებს ცხოვრებ, ქართველებს შეუძლიათ გაიარონ რეგისტრაცია ონლაინ კლინიკ ჯიზე. საქართველოში ანალოგიური არ არსებობდა და ვფიქრობ ძალიან დიდი წარმატება ელოდება, ვინაიდან ბევრი ჩვენი თანამემამულე, მათ შორის საზღვარგარეთყოფი, ისე შეძლებს ისარგებლობს ამ სერვისებით. მესტიაში ზაფხულის ტურისტული სეზონი ოფიციალურად გაიხსნა. სეზონის გახსნასთან დაკავშირებით რამდენიმე ღონისძიება გაიმართა. სვანეთი ამ ეტაპზე 15 ტურისტულ მარშრუტს აერთიანებს. თეთნულდის სათხილამურო კურორტზე პირველად ბორის კახიანის სახელობის შეჯიბრი გაიმართა, რომელიც ყოველწლიურ სახეს მიიღებს და ზაფხულში ჩატარდება.
ზაფხულის სეზონი იხსნება მესტიაში და მთლიანად სვანეთში, მაგრამ ამავდროულად მიმდინარეობს ტურნირი ფილამურების რეალში და ეს კიდევ ერთი დასტურია, რომ ჩვენი ქვეყანა არის უნიკალური ქვეყანა და განსაკუთრებული ტურისტული პოტენციალით. ჩვენ გავაგზავნებთ, რა თქმა უნდა, როგორც შიდა ტურიზმის განვითარებას, ასევე უცხოელი ტურისტების მოზიდვას. ბორის კახიანის სახელობის ჩემპიონატი ტარდება და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება დღეს. ამ დღეს დაემთხვა ზამთრის სეზონის დახურვა და ასევე ზაფხულის სეზონის გახსნა. ეს ყველამ უნდა ნახოს. ზაფხულიდან უცებ აღმოჩნდით ზამთარში. თოვლი აი მზე იყო რაღაც კარგი ამი და უცებ ამოვედით და თოვლის რეალი აი ძალიან მაგარია. ყველამ უნდა ნახოს. საქართველო არის ულამაზეს და მესტია ერთ-ერთი საუკეთესო და განსაკუთრებული. კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციათა ქსელი კრწანისის ტყე-პარკისთვის სამართლებრივი სტატუსის მინიჭებას ითხოვს. ამ მოთხოვნით ორგანიზაცია საქართველოს მთავრობას, ეკონომიკის სამინისტროს და თბილისის მერიას მიმართავს. პეტიციის ავტორები მოუწოდებენ მოქალაქეებს შეუერთდნენ მათ მოთხოვნას და მხარდაჭერა ხელმოწერით გამოხატონ. რა პრობლემებია შექმნილი კრწანისის ტყე-პარკში და რამდენად მნიშვნელოვანია მისი განვითარება დედაქალაქის მოსახლეობისთვის. კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციათა ქსელის წარმომადგენელი რევაზ გეთიაშვილი არის. დილის მოამბის დილამშვიდობის ბატონრევას. ის ტერიტორია, რომლის შესახებ თქვენ პეტიცია მოამზადეთ, თბილისსა და რუსთავის მდებარეობს და წლების წინ ეს ადგილი სარეკრეაციო ზონისთვის გამოიყო. რა ფუნქცია აქვს დღეს კრწანისის ტყე-პარკს და თქვენ რა სტატუსის მინიჭებას ითხოვთ? დიახ, ტერიტორია ფიზიკურად არის თბილისის ფარგლებში, თუმცა ადმინისტრაციულად თბილისს არ ეკუთვნის და მას არანაირი სტატუსი არ გააჩნია. შესაბამისად, ყოველთვის არსებობს რისკი, რომ თბილისმა დაკარგოს უნიკალური შანსი ჰქონდეს დიდი სივრცე ქალაქის საზღვრებში. ეს არის 200 ჰექტარზე მეტი ტერიტორია და ეს არის შანსი თითოეული თბილისელისთვის ფაქტობრივად ქალაქიდან გაუსვლელად თავი იგრძნოს ველურ გარემოში, ლანდშაფტურად ბიომრავალფეროვნების თვალსაზრისით ინფრასტრუქტურის განვითარების შესაძლებლობით ანალოგია არ აქვს თბილისს და მას შეუძლია აქ შექმნას თანამედროვე ქალაქისთვის და ნებისმიერი ევროპული და განვითარებული ქალაქისთვის შესაბამისი რეკრეაციული დიდი სივრცე ეს შესაძლებლობა არსებობს დღეს და ბატონრევას რისთვის იყენებს დღეს მოსახლეობა ამ ტერიტორიას? პირველი, რა თქმა უნდა, ამ ტერიტორიას ყავს თავისი დამსვენებელი, ბევრისთვის ძალიან საყვარელი დასასვენებელი ადგილია, აქ არის მწვანე, ძალიან მრავალფეროვანი ფლორა, აქ არის ტბები. სამწუხაროდ თბილისის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ინფორმირებული არ არის ამის შესახებ. რამდენად მოვლილია ეს ტერიტორია დღეს? თქვენ ამბობთ, რომ სტატუსი არ აქვს, არავის აქვს პასუხისმგებლობა აღებული ამ ტერიტორიაზე. რა მდგომარეობა არის დღეს? სამწუხაროდ არ არის მოვლილი, არის უკანონო ჭრების ფაქტები, ნადირობის ფაქტები და ძალიან უცნაურია, რომ ნადირობა ხდება ფაქტობრივად თბილისის საზღვრებში. ადმინისტრაციულად, როგორც თქვით, ტერიტორია არ ეკუთვნის თბილისს, ისიც უცნაურია, რომ მას ქვია კრწანისის ტყე-პარკი, იმიტომ რომ ის არც კრწანისში არ მდებარეობს, ის ადმინისტრაციულად გარდაბნის მუნიციპალიტეტის საკუთრებაა, თუმცა ბუნებრივია გარდაბანი ვერ ახორციელებს და არც აქვს შესაბამისი რესურსი, რომ განახორციელოს მისი შესაბამისი მართვა და თუნდაც ინფრასტრუქტურის განვითარება. დიახ, თქვენი ინფორმაციით საქართველოს მთავრობას ჰქონდა თუ არა მსჯელობა ამ საკითხზე, ან თბილისის მერიას, ან გარდაბნის გამგეობას? დიახ, ამაზე მიმდინარეობდა მსჯელობა, მერია იყო ჩართული, მან ოფიციალურადაც გამოხატა მზაობა და დაადასტურა, რომ მისთვის ძალიან საინტერესოა პროცესი და მხარს უჭერს ამ პროცესს. ასევე ეკონომიკის სამინისტროში მიმდინარეობს ამაზე მოლაპარაკება, მასში ჩართულია საქართველოს პარლამენტი და გარემოსდაცვითი კომიტეტის თავმჯდომარე უშუალოდ მონაწილეობდა იმ განხილვებში, რომელიც კრწანისის ტყე-პარკს შეეხებოდა, ასევე გარდაბნის გამგებელი იყო ჩართული და მან გამოხატა მზაობა, რომ თუ კი იქნება ხელისუფლების ნება, გარდაბანი აუცილებლად დათმობს ამ ტერიტორიას და გადასცემს თბილისს. ცალკე საკითხია განიხილება, ასევე არსებობს ასეთი აზრი, რომ შესაძლებელია თბილისში ამ ტერიტორიის ოფიციალურად შემოტანამ შეიძლება დამატებით
დაახლოებითი რისკები გამოიწვიოს, იქიდან გამომდინარე, რომ უძრავ ქონებაზე ფასი გაიზრდება, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის შესაძლებლობა, რაც თბილისს აქვს, აუცილებლად უნდა იყოს გამოყენებული პარკის განვითარებისთვის და სხვა შემთხვევაში ალბათ საქართველოს მთავრობას უკვე ცენტრალურ ბიუჯეტს მოუწევს გარკვეული რესურსის დახარჯვა, რომ ამ პარკში შეიქმნას სათანადო პირობები. დიახ, ბატონებას, თქვენ აღნიშნეთ, რომ ტყეპარკი დაუცველია, იქ თავისუფლად შეიძლება ნადირობაც, რამდენად უქმნის ეს საფრთხეს მის ბიომრავალფეროვნებას? რა თქმა უნდა, ბიომრავალფეროვნება საფრთხეშია. მთავარი საფრთხე ეს არის ინტერესები, რომელიც შეიძლება გაჩნდეს ტერიტორიის მიმართ. მოგეხსენებათ, 200 ჰექტარზე მეტ ტერიტორია, მით უმეტეს ესეთი მწვანე, ამას ევროპაში მწვანე უდაბნოებს ეძახიან, როდესაც შეიძლება ქალაქის ტერიტორიაშივე იგრძნო თავი ქალაქ გარეთ, ასე ვთქვათ, და მოწყდა ქალაქის ხმაურს. ბოლო პერიოდში სამწუხაროდ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ამ ტერიტორიის და ათასობით ხე შეეწირა რუსთავი-თბილისის მაგისტრალს. ესეც ალბათ იყო იქიდან გამომდინარე, რომ პარკს არ ჰქონდა სტატუსი და ძალიან მარტივად მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება. შესაბამისად, მსგავსი ფაქტები, მსგავსი შესაძლებლობები ისევ არსებობს და სტატუსის არ ქონის შემთხვევაში შესაძლებელია ეს პარკი გახდეს სამშენებლო ზონა, სხვადასხვა კომერციული ინტერესების საგანი. დღეს ალბათ ყველაზე საშიში არის სწორედ ეს და მისი დაცვა ერთადერთი გზა არსებობს მისგან პრევენციისთვის, რომ მოხდეს სტატუსის მინიჭება. ბატონებას, რომ გადავხედოთ დედაქალაქში არსებულ საერთო ვითარებას, რა სტანდარტით ხელმძღვანელობთ თქვენ ამ მდგომარეობის შესაფასებლად, გამწვანებას გულისხმობ და აკმაყოფილებს თუ არა თბილისი ამ სტანდარტს? ამ კითხვას ვსვამ იმ მიმართებით, რომ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ სწორედ კრწანისის ტყეპარკის განვითარება მოხდეს იმისათვის, რომ რეალურად მეტი გამწვანებული ტერიტორია იყოს თბილისში. დიახ, თბილისის გარემოსდაცვითმა სტრატეგიამ, რომელიც 2014 წელს დამტკიცდა, დააფიქსირა ძალიან დიდი პრობლემა, რომელიც დაკავშირებულია გამწვანების საერთო ფართობის სიმცირესთან მოსახლეობის რაოდენობასთან მიმართებაში. საერთაშორისო შესაძლებელი არ არსებობს პირდაპირ სტანდარტი და ხშირად ამას არეკომენდაციო ხასიათი აქვს, მაგრამ არსებობს პრაქტიკა. თუკი ევროპაში ქალაქების ამას ეძახიან გამწვანების კოეფიციენტს, მწვანე ინდექს, საშუალოდ შეადგენს 35 მეტრ კვადრატს ერთ სულ მოსახლეზე და ჩვენ გვაქვს ისეთი ქალაქები, როგორიც არის მაგალითად ავსტრიის დედაქალაქი ვენა, სადაც არის 120 კვადრატული მეტრი. თბილისში თვითონ მერიის ინფორმაციით 2001 წელს იყო მხოლოდ 4-5 კვადრატული მეტრი და ამის შემდეგ კიდევ უფრო შემცირდა. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ თბილისმა გამოიყენოს ეს შანსი და ერთად, არა ფრაგმენტულად, არამედ ერთ ადგილზე არსებული და სხვათა შორის უკვე განვითარებული ინფრასტრუქტურით და უნიკალური ფლორით, უნიკალური ფაუნით, ასევე ეს არის საუკეთესო საგანმანათლებლო ტერიტორია, აქ არის ფრინველთა განსაკუთრებული მრავალფეროვნება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ავსტრიის განვითარების სააგენტო, ალბათ ავსტრიისგან, თუნდაც ვენის მაგალითზე ბევრი რამე უნდა ვისწავლოთ, ეხმარება დღეს დედაქალაქის მერიას, რომ თანმიმდევრული პოლიტიკის განხორციელებისთვის შეიქმნას სამოქმედო გეგმა, როგორც ურბანული განვითარების, ასევე გამწვანების მიმართულებით. ჩართულები არიან ამ ახალგაზრდული მოძრაობა, ფაქტობრივად დაწყებული უკვე კრწანისის ტყეპარკთან დაკავშირებით, საჯარო სკოლები, ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი მოსწავლე, მათ აქვს საერთაშორისო მხარდაჭერა, როგორც თქვი, როგორც ავსტრიისგან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებისგან, USAID-ისგან. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დღეს არსებობს პოლიტიკური მზაობა ამ გადაწყვეტილების მისაღებად და მისი გადადება ალბათ არ იქნება მართებული. მით უმეტეს, რომ დღეს მერიას უკვე დაწყებული აქვს მუშაობა, როგორც ერთი მხრივ ამ განმზადების სტრატეგიის სამოქმედო გეგმის განხორციელებაზე, ჩვენი მხარდაჭერით ხდება ამის შემუშავება და ახლო მომავალში უკვე მზად იქნება ეს დოკუმენტი და მოხდება მისი წარდგენა საზოგადოებისთვის, ასევე მზადდება გენგეგმა, გენგეგმაც იტყვის თავის ახალ სიტყვას, ახალ სტანდარტს, არსებული ძველი გენგეგმით სტანდარტი უნდა ყოფილიყო 11 მეტრ კვადრატი ერთ სულ მოსახლეზე, ბუნებრივია ეს ვერ შესრულდა, ვერ განხორციელდა, ახლა საზოგადოება ელოდება და ძალიან მომთხოვნია უკვე საზოგადოება
და ეს ძალიან კარგია, ელოდება უკვე ახალ სტანდარტს, რომელსაც ახალი გენგეგმა დააწესებს. თქვენ ცოტა ხნის წინ აღნიშნეთ, რომ საქართველოს ხელისუფლება, ასევე თბილისის მერია უკვე ჩართულია კრწანისის ტყეპარკთან დაკავშირებით ამ საკითხის განხილვაში. მაშინ რატომ გახდა საჭირო პეტიციის მომზადება და როგორ უნდა ჩაერთოს მოსახლეობა, მსურველები ამ პეტიციაში, რომლებიც მხარს უჭერენ ამ ინიციატივას? პეტიციის მხარდასაჭერად საკმარისია ონლაინ ხმის ონლაინ მიცემა, ასევე თითქმის ყოველ შაბათ-კვირას კრწანისის ტყეპარკში მიმდინარეობს აქცია უფრო საგანმანათლებლო აი ამ სტატუსის მხარდასაჭერად შესაბამისად ერთი რაც პირველ რიგში უნდა გააკეთოს თბილისის მოსახლეობამ ის უნდა წავიდეს კრწანისის ტყეპარკში და ნახოს თუ რა სიმდიდრეს ფლობს და რა შესაძლებლობას ფლობს თბილისი მას არ მოუწევს თბილისის დატოვება თბილისიდან გასასვლელში ფონჭალასთან იქვე ვიდრე ფიზიკურად ის დატოვებს თბილისს არის ეს ტყეპარკი სამწუხაროდ დღეს სურათი ძალიან მძიმეა იქ დახვდება უამრავი მოჭრილი ხე რომელიც ამ ახალ გზას შეეწირა თუმცა ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს მაგალითიც უნდა გახდეს როგორც მერიისთვის ასევე სახელმწიფოსთვის და პირველ რიგში საზოგადოებისთვის იმის მანიშნებელი რომ საჭიროა სასწრაფოდ სტატუსის მინიჭება. დიდი მადლობა ბატონ რევას კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციათა ქსელის წარმომადგენელი რევას გეთიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი ახლა კი ეკონომიკის და ბიზნესის სიახლეებს მსოფლიო სიახლეებს გაგაცნობთ. ბრიტანული გირვანქა სტერლინგი მკვეთრად 2.3%-ით გაუფასურდა. მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა, რომ გაერთიანებული სამეფოს რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნებში კონსერვატორებმა უმრავლესობა ვერ მოიპოვეს, ანალიტიკოსები შიშებენ, რომ სტერლინგი ისევ გააგრძელებს გაუფასურებას, რადგან კონსერვატორები ვეღარ მოახერხებენ მკაფიო პოლიტიკის გატარებას და სავარაუდოდ ევროკავშირიდან გასვლის ეკონომიკური პოლიტიკაც უფრო რბილი იქნება. ანალიტიკოსები ასევე ბრიტანეთიდან ინვესტორების ევროზონაში გადინების საფრთხესაც ხედავენ, სადაც პოლიტიკური რისკები საფრანგეთის და ნიდერლანდების არჩევნების წარმატების შემდეგ შედარებით განეიტრალდა. ალიბაბას დამფუძნებელი ჯეკმა აზიაში ყველაზე მდიდარი ადამიანი გახდა, მას შემდეგ რაც მისი ქონება ალიბაბას უპრეცედენტოდ მაღალი გაყიდვების წყალობით ერთ დღეში 2 მილიარდ 800 მილიონი დოლარით გაიზარდა. ალიბაბას დამფუძნებელი ბლუმბერგის მილიარდერთა სიაში რიგით მე-14-ია. ჯეკმას ქონება მხოლოდ წელს 8 მილიარდ 500 მილიონი დოლარით გაიზარდა და თითქმის 42 მილიარდი შეადგინა, რაც კომპანიის შემოსავლების მატების დამსახურება. ალიბაბას შემოსავლები 2016 ფინანსურ წელს 49%-ით არის გაზრდილი. და რაც შეეხება ეროვნული ვალუტის კურსს, დღეს 1 დოლარი 2 ლარი და 40 თეთრი ღირს, 1 ევრო 2 ლარი და 79 თეთრი. 1 ფუნტი სტერლინგის შეძენა 3 ლარა და 7 თეთრად შეგიძლიათ. 100 რუსული რუბლი 4 ლარი და 22 თეთრი ღირს, 1 თურქული ლიրա კი 68 თეთრი. ახლა კი სპორტის სიახლეების დროა, რომელსაც გიორგი თვალობეიშვილი გაგვაცნობს. მშვიდობის მოგესალმებით. მსოფლიოს 2018 წლის ჩემპიონატის შესარჩევი ტურნირის მე-6 ტური დასრულდა გუშინ და კვლავინდებურად მოუგებლად არის საქართველოს ნაკრები, რომელმაც გუშინ ვერ მოახერხა გამარჯვება მოლდოვის ნაკრებთან, პირიქით საქართველოს ნაკრები 2 ბურთით აგებდა და საბოლოოდ ფრეს დაყაბულდა. ამ მატჩის შესახებ რამდენიმე წამში ვისაუბრებთ. გუშინ სამხედრო ჯგუფში გაიმართა მსოფლიოს 2018 წლის შესარჩევი ტურნირის მე-6 ტურის მატჩები და ჩვენ რა თქმა უნდა გვაინტერესებდა დ ჯგუფის შეხვედრები, სადაც საქართველოს ნაკრები გამოდის. საქართველოს ნაკრებმა მე-6 ტურის მატჩი სტუმრად კიშინიოვში მოლდოვას ნაკრების წინააღმდეგ ჩაატარა და პირველი ტაიმის შემდეგ საკმაოდ ხუმ მდგომარეობაში აღმოჩნდა. ვლადიმერ ვაისის გუნდი 34 წუთისთვის 0-2 აგებდა. პირველი გოლი რადუ გინსარმა გაიტანა ევგენიო კოსტელუჩის პასის შემდეგ. რაც შეეხება მეორე გოლს, აქ შვედი მსაჯები შეხვედრისას შეცდნენ, როცა აი ამ ეპიზოდში არ დააფიქსირეს ბურთის მოედნის გარეთ გასვლა და საბოლოოდ ანტონიუკის პასით ალექსანდრ დედოვმა ორამდე გაზარდა მასპინძლების უპირატესობა. რა თქმა უნდა, აქ მსაჯის შეცდომა იყო, მაგრამ ასევე უნდა გავაკრიტიკოთ ქართველი მცველები, სამი მცველი, რომელმაც შეატარა ძალიან მარტივად საჯარიმოში მოლდოველი ფეხბურთელი. მეორე ტაიმში საქართველოს ნაკრებმა გაცილებით უკეთ ითამაშა და მოახერხა ანგარიშის გათანაბრება. ჯერ ნიკა კაჭარავას ჰქონდა ძალიან კარგი შანსი, მაგრამ მისი დარტყმული 10 თამისდანს, შემდეგ კი მისი პასით გიორგი მერებაშვილი პირველივე შეხებისთანავე მოედანზე გამოსვლიდან შეძლო ერთი ბურთის გაქვითვა, ანგარიში გახდა 1-2 და დაახლოებით 5 წუთის შემდეგ უკვე ქართველებმა ანგარიშის გათანაბრებაც მოახერხეს. ჯემალ ტაბიძისგან ბურთი მიუვიდა ვაკო ყაზაიშვილს და ამ უკანასკნელის დარტყმა ზუსტი აღმოჩნდა 2-2. მატჩის მიწურულს საქართველოს ნაკრებს შეეძლო მესამე გოლის გატანაც, მაგრამ არ გაუმართლა კაჭარავასა და
არაბიძეს. პირველ შემთხვევაში კარგად ითამაშა მეკარე ნამაშკომ, შემდეგ კი არაბიძის დარტყმული ძელმა მოიგერია. საბოლოოდ ფრე 2-2 და საქართველოს და მოლდოვა დ ჯგუფში 6 ტურის შემდეგ კლავდებურად მოგების გარეშე არიან. საქართველოს 3 ქულა აქვს და მეხუთე ადგილზეა, მოლდოვა 2 ქულით მე-6 პოზიციაზე იმყოფება. რაც შეეხება სტატისტიკას, საქართველოს ჰქონდა დიდი უპირატესობა ამ მატჩში, 9-22-თან იყო ბურთების შეფარდება, დარტყმების შეფარდება უფრო სწორედ და 71% ჰქონდა ბურთის თვალა საქართველოს, მაგრამ საბოლოოდ შედეგი იყო ფრე 2-2. ჩვენ ჯგუფში კიდევ 2 მატჩი გაიმართა დ ჯგუფში, ირლანდია, ავსტრია, სერბეთი, უელსი, ჯერ ვისაუბროთ ირლანდია, ავსტრიის შეხვედრაზე, სადაც დაუზავდნენ გუნდები ერთმანეთს. ძალიან კარგად გამოიყურებოდა ავსტრია და პირველ ტაიმში მას შეეძლო დიდი ანგარიში წაეყვანა შეხვედრა, მაგრამ საბოლოოდ მარტინ ჰინტერეგერის დარტყმული ერთადერთი აღმოჩნდა ზუსტი აი ამ პირველ ტაიმში შეხვედრისა, ხოლო მეორე ნახევარში 95 წუთზე ირლანდია წაგებას გადაარჩინა ჯონათან ვოლტერსმა, ასე რომ ირლანდიელები კვლავდებოდ დაუმარცხებელი არიან ჯგუფში. ასევე წაგება არ აქვს ჯგუფში სერბეთსა და უელს, სერბეთის ნაკრები საკუთარ მოედანზე იღებდა ბრიტანულ გუნდს და თავიდან ბევრის როლში აღმოჩნდა არონ რემზიმ ვოუქსის წაქცევისთვის დანიშნული პენალტი გამოიყენა და 73 წუთზე მოახერხა სერბეთმა ანგარიშის გათანაბრება. ალექსანდრ მიტროვიჩმა პრიოვიჩის პასის შემდეგ შეძლო საბოლოო ანგარიშის დაფიქსირება ფრე 1-1. 6 ტურის შემდეგ სერბეთი და ირლანდია 12 ქულით იყოფენ პირველ-მეორე ადგილს და 8 ქულით უელსი და ავსტრია მესამე-მეოთხე ადგილებზე არიან. აღმოჩნდა რომ უელსმა ზედიზედ მეხუთე ფრე ითამაშა შესარჩევ ტურნირზე. გუშინ კიდევ 2 ჯგუფში გაიმართა მე-6 ტურის მატჩები, ჯერ ვისაუბროთ ჯგუფში, სადაც 2 გრანდი გამოდის, ესპანეთი და იტალია და ორივე სინქრონულად მიიწევს წინ. ორივე მოიგო გუშინ ზედიზედ მეოთხე მატჩი შესარჩევ ტურნირში, ორივე 6 ტურის შემდეგ 5 მოგება და 1 ფრე აქვს. ესპანეთი სტუმრად თამაშობდა მაკედონიის ნაკრების წინააღმდეგ და 27 წუთისთვის ჰქონდა კომფორტული უპირატესობა. დავით სილვამ და დიეგო კოშტამ გაიტანეს ორჯერ მაკედონიას კარში. ამ უკანასკნელმა კი შეძლო ერთადერთი გოლის გატანა მეორე ტაიმში 66 წუთზე სტეფან რისტოს კი შეძლო გოლის გატანა. 2-1 ესპანეთმა მოიგო. აღსანიშნავია, რომ მაკედონიას ერთადერთი ზუსტი დარტყმა ჰქონდა ამ შეხვედრაში და ის გოლად გარდასახა, რაც შეეხება ესპანეთს, მან 19 დარტყმის შესრულება მოახერხა მაკედონიის კარის მიმართულებით. როგორც მოსაუბრებელი იყო იტალიის ნაკრებმა საკუთარ მოედანზე დიდი ანგარიშით დაამარცხა ლიხტენშტაინი, თუმცა პირველ ტაიმში სტუმრებმა მხოლოდ 1 გოლი გაუშვეს. ეს ერთ-ერთი გოლი ძალიან ლამაზი დარტყმა ლორენცო ინსინიემ გაიტანა. აი მეორე ნახევარში კიდევ 4-ჯერ აიღო სკვადრა აძურამ მეტოქის კარი. ანდრია ბელოტიმ ტორინოს ფორვარდმა ბომბარდირმა ინსინიეს პასი გამოიყენა და 52 წუთზე ანგარიში გახდა 2-0. შემდეგ 20 წუთიანი პაუზა ჰქონდა იტალიას და 74 წუთზე დიდი ანგარიში დააფიქსირა ედერმა და ბოლოს კიდევ 2 გოლი იყო ლიხტენშტაინის კარში. ფილიპო ბერნარდეს კი კიელინის პასით 4-0 გახდა ანგარიში და ბოლოს ლეონარდო სპინაცოლას მეორე გოლი პასი და მანულო გაბიადინის გოლი 91 წუთზე. იტალია მოიგო 5-0 და ახლა ამ ჯგუფში ისეთი სიტუაციაა, რომ ყველაფერს გადაწყვეტს 2 სექტემბერს პირველი ადგილისთვის ბრძოლაში, ყველაფერს გადაწყვეტს 2 სექტემბერს გასამართი მატჩი სანტიაგო ბერნაბეუზე. ესპანეთი იტალიის ნაკრებს მიიღებს და ეს მატჩი გადაწყვეტავს კიდევ ერთხელ გეტყვით ჯგუფში პირველი ადგილის ბეტს. რაც შეეხება მესამე-მეოთხე ადგილებზე ყოფ ალბანეთს და ისრაელს, გუშინ მოულოდნელი შედეგი დააფიქსირა ალბანეთმა სტუმრად ისრაელის წინააღმდეგ 3-0 მოახერხეს ალბანელებმა გამარჯვება. 2 გოლი სადიკუმ გაიტანა 22 და 54 წუთებზე და კიდევ ერთხელ ისრაელის ნაკრების კარი აიღო 71 წუთზე ლედიან მემუშაიმ. თუმცა ნაკლებად სავარაუდოა, რომ ისრაელი და ალბანეთი, რომელსაც 9 ქულა აქვს, ჩაერიონ პირველი ადგილისთვის და მეორე ადგილისთვის ბრძოლაში ესპანეთსა და იტალიას ნაკრების წინააღმდეგ შეხვედრებში. და ბოლოს ი ჯგუფი ისლანდია, ხორვატია, გუშინ გამორჩეული მატჩი იყო მთლიანად დღის. ისლანდიის ნაკრებმა დიდ ფეხბურთს გემო შაშან გაუგეს, როცა ითამაშეს ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე, ახლა კი ეშურებიან ისინი უკვე ფინალურ ეტაპზე მსოფლიოს ჩემპიონატზე მოხვედრას და საკმაოდ დიდი ნაბიჯი გადადგეს ამისკენ წინ ისლანდიელებმა, მათ გუშინ ხორვატიას საკუთარ მოედანზე დაამარცხეს 1-0. ჰორდურ მაგნუსონმა 91 წუთზე გაიტანა ამ მატჩში ერთადერთი გოლი, რომელიც თქვენ ნიხილეთ. ეს არის ფრაგმენტები მატჩზე კოსოვო-თურქეთი, თურქეთიც იბრძვის აქ პირველი ადგილისთვის და თურქებმა გუშინ კოსოვოს დამარცხება მოახერხეს სტუმრად 4-1. პირველ ტაიმში ვოლკან შერმა და ამირ რაჰმანმა გაცვალეს გოლები 1-1 იყო პირველი ტაიმის შემდეგ, თუმცა იმავე პირველ ნახევარში თურქებმა კიდევ ერთხელ აიღეს მეტოქის კარი, ჩენგიზ იუნდარმა გააკეთა ეს და მეორე ტაიმში მე-60 და 92 წუთზე ბურაკ ილმაზმა და ოზან თუფანმა 2 უპასუხო გოლი შეაგდეს კოსოვოს კარში და თურქეთმა მოიგო ანგარიშით 4-1 და ამ გუნდს გაუხდა 6 ტურის შემდეგ 11 ქულა, ამდენივე ქულა აქვს უკრაინის ნაკრებს, რომელსაც ასევე სტუმრად მოახერხა გუშინ გამარჯვება, კერძოდ ფინეთი დაამარცხა უკრაინას 2-1. ევგენ კონოპლიანკამ 51 წუთზე შეძლო ანგარიშის გახსნა. ჯოელ პოიანპალომ ფინეთის ნაკრების ფეხბურთელმა გაათანაბრა 1-1 და 75 წუთზე 21 წლის ფორვარდმა უკრაინის ნაკრებისა არჭომ ბესედინმა თავის გოლს 3 ქულა მოუტანა. ეს ბესედინის პირველი გოლია სანაკრებო დონეზე და ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ეს 3 ქულა მართლაც მნიშვნელოვანი იყო უკრაინის ნაკრებისთვის. ხორვატიას და ისლანდიას 6 ტურის შემდეგ 13 ქულა აქვს, 11 ქულით
თურქეთი და უელსი მე-3-მე-4 ადგილებში ყოფენ, ასე რომ ყველაზე დაძაბული სიტუაცია სწორედ ის ჯგუფშია შესარჩევ ტურნირზე. გუშინ სახით კორეაში დასრულდა მსოფლიოს ჩემპიონატი 20 ლამდელთა ფეხბურთელებს შორის და გაიმართა ფინალური შეხვედრა ინგლისი ვენესუელას წინააღმდეგ და პირველად ამ ტურნირის არსებობის ისტორიაში ინგლისის ნაკრებმა მოახერხა ჩემპიონის ტიტულის მოპოვება. ყველაფერი გადაწყდა 34 წუთზე ამ შეხვედრაში, როცა ერთადერთი გოლი გაიტანა ევერტონის ფეხბურთელმა დომინიკ კალვერტ-ლევინმა. მან ისარგებლა ჯერ მცველების და შემდეგ მეკარის 100-ზე დამაჯერებელი თამაშით და დამატებაზე საბოლოოდ ერთადერთი გოლი გაიტანა ამ შეხვედრაში. ვენესუელას შეძლო მეორე ტაიმში გაითანაბრებინა ანგარიში პენიარანდას ტაქტიკაში დაინიშნა პენალტი, მაგრამ თავად დაზარალებულმა 1-1 ვერ გამოიყენა, ბრწყინვალედ ითამაშა ფრედერიკ ვუდმანმა ინგლისის ნაკრების მეკარემ. მას ასე ინგლისი პირველად გახდა 20 ლამდელთა მსოფლიოს ჩემპიონატის გამარჯვებული, ხოლო მე-3 ადგილზე გავიდა ამ ტურნირზე იტალიის ნაკრები, რომელმაც გუშინ მე-3 ადგილისთვის მატჩი პენალტების სერიაში დაამარცხა ურუგვაი 4-1. გადავდივართ სპორტის სხვა სახეობებსა და რა თქმა უნდა პირველ რიგში საუბრობ ჩოგბურთზე. როლან გაროსის ტურნირი დასრულდა გუშინ პარიზში, ფინალით რაფაელ ნადალი სტენ ვავრინკა. ყველას ჰქონდა იმედი, რომ რაღაც ბრძოლას მაინც იხილავდა ამ შეხვედრაში, ვინაიდან რაფაელ ნადალმა ძალიან მარტივად გაიარა ყველა წინა ეტაპი, ხოლო სტენ ვავრინკა ძალიან დამაჯერებლად გამოიყურებოდა ბოლო ეტაპის მატჩებზე, ნახევარფინალში და მეოთხედფინალში, მაგრამ გუშინ შვეიცარიელმა ვერანაირი წინააღმდეგობა რაფაელ ნადალს ვერ გაუწია. ანგარიში თავად მეტყველებს ყველაფერზე 6-2, 6-3, 6-1 ასე გაანადგურა ნადალმა სტენ ვავრინკა. ერთადერთი ბრეიკ პოინტი შვეიცარიელს ჰქონდა პირველი სეტის დასაწყისში და ეს შანსი მოიგერია, ეს შანსი ვერ გამოიყენა ვავრინკამ, რაც შეეხება ნადალს, მას 13 ბრეიკ პოინტი ჰქონდა ამ შეხვედრაში და აქედან 6 გამოიყენა მან და სულ რაღაც 12 უნებლიე შეცდომა დაუშვა ესპანელმა ჩოგბურთელმა, რომელიც მიათად გახდა როლან გაროსის ჩემპიონი და საერთოდ დიდი სლემის ტურნირები მე-15-ით მოიგო, გაუსწრო მან პიტ-სამპრას, გადავიდა მეორე ადგილზე ყველა დროის სიაში და ის ჩამორჩება მხოლოდ და მხოლოდ ლეგენდარულ შვეიცარიელს როჯერ ფედერერს, რომელსაც დიდი სლემის ტურნირი 18-ჯერ მოუგია. კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, დამაჯერებელი გამოსვლა როლან გაროსზე, აი როლან გაროსი ნადალისა, მან ყველა მატჩი ისე მოიგო, რომ არც ერთი სეტი არ წაუგია, ის კი არა არც ერთ სეტში საქმე ბრეიკამდე არ მისულა და 35 გეიმი დათმო მხოლოდ და მხოლოდ ტიტულამდე ნადალმა, ანუ მატჩი მხოლოდ და მხოლოდ 5 გეიმს აღებდა, ასე რომ ბრწყინვალე ფორმაშია რაფაელ ნადალი, რომელიც დღეიდან მსოფლიოს მეორე ჩოგანი იქნება. ფორმულა 1 გუშინ გაიმართა მე-7 ეტაპი მსოფლიოს ჩემპიონატისა მონრეალში, მონრეალმა უმასპინძლა კანადის გრან-პრის და მერსედესმა შეძლო რევანშის აღება. წინა ეტაპებზე მერსედესი აგებდა რბოლებს ფერარისთან, მაგრამ ლუის ჰემილტონმა ჯერ შაბათს მოიპოვა პოული, შემდეგ სტარტზევე გუშინ ჩაუდგა ბოლოს სათავეში და ლიდერობა ფინიშამდე არ დაუთმია. სამაგიეროდ სერიოზული ბრძოლა იყო სხვა პოზიციებისთვის. მეორე ადგილზე სასტარტო ბილიკზე იყო სებასტიან ფეტელი, ჩემპიონატის ლიდერი, მაგრამ მან წააგო სტარტი მაქს ვერსტაპენთან, აი ეს ეპიზოდი, როცა ვერსტაპენმა საკმაოდ აგრესიულად მოიცილა თავისი კონკურენტი და საბოლოოდ დაუზიანა წინააღმდეგ ფერარის პილოტს. ამიტომაც ნაადრევად მოუწია ბოქსებში შესვლა სებასტიან ფეტელს, გადავიდა ბოლო ადგილზე და შემდეგ უკვე ხოლმე მე-4 ადგილამდე გაიკვირია გზა ფინიშისკენ. მაქს ვერსტაპენს არ გაუმართლა გუშინ, რომელიც თავიდან მეორე ადგილზე იყო, მაგრამ მის ბოლიდზე გამოვიდა წყობრიდან ძრავი. აი რაც შეეხება მე-3 ადგილისთვის ბრძოლას, აქ იბრძოდნენ ერთმანეთში რედბულის პილოტი დანიელ რიკარდო და სებასტიან ფეტელი და საბოლოოდ რიკარდომ მოახერხა პოდიუმის მე-3 საფეხურის შენარჩუნება. ეს კი ფინიში ლუის ჰემილტონისა, რომელმაც სეზონში მე-3 გრან-პრი მოიგო, კარიერაში 56-ე და ახლა გენერალურ კლასიფიკაციაში დაიძაბა სიტუაცია, ვინაიდან ლუის ჰემილტონმა 12 ქულამდე შეამცირა სხვაობა ჯერჯერობით ჩემპიონატის ლიდერთან სებასტიან ფეტელთან. 2 კვირის შემდეგ გაიმართება მომდევნო ეტაპი მსოფლიოს ჩემპიონატზე, ეს იქნება ბაქოში აზერბაიჯანის გრან-პრი. და ბოლოს საუბრობთ ჰოკეის შესახებ. დასრულდა ჰოკეის ეროვნულ ლიგაში სეზონი, დასრულდა ფინალური სერია ნეშვილსა და პიტსბურგს შორის. დღეს გაიმართა სერიის მე-6 მატჩი, მასპინძელი იყო ნეშვილი. წინა 5 მატჩის პერიპეტიებს თუ გავიხსენებთ, გეტყვით, რომ არც ერთ შეხვედრაში სტუმარს არ გაუმარჯვია და აი დღეს ნავსი გატეხა პიტსბურგ პინგვინზმა, რომელმაც შეძლო შეხვედრის 2-0 მოგება. ამ მატჩის გმირი აღმოჩნდა მეკარე პიტსბურგისა მიურეი, რომელმაც 29 დარტყმა მოიგერია და ზედიზედ მეორე მატჩში შეინახა მშრალად საკუთარი კარი და მისი დამაჯერებელი თამაში უკვე წინა ხაზის მოთამაშეებს გადაედოთ და საბოლოოდ პიტსბურგმა მოახერხა შეხვედრის მოგება ანგარიშით 2-0. 58 წუთნახევარი შეხვედრაში გოლი არ გადიოდა და ძირითადი დროის დამთავრებამდე წუთნახევრით ადრე პიტსბურგმა მოახერხა პირველი საგოლე კომბინაციის ორგანიზება და ამან გადაწყვიტა კიდეც მატჩის ბედი. აი ეს კომბინაცია, როცა კარში დაარტყა შულცმა, მეკარემ მოიგერია და შემდეგ მეკარის დახმარებით მას ზურგში გაარტყა შაიბა პატრიკ ჰოლმკვისტმა, აი ესე გავიდა უმნიშვნელოვანესი გოლი. აი ამ შეხვედრაში 1-0 გახდა ანგარიში. ბოლოს ნეშვილმა სცადა
შტურმის მოწყობა მეკარე შეცვალა წინა ხაზის მოთამაშით, მაგრამ ამან მას მიზნებს ვერ უშველა. პირიქით კალხაგელინმა ცარიელ კარში მოახერხა გოლის გატანა. 2-0 მოიგო პიტსბურგმა შეხვედრა, მოიგო სერია 4-2 და ზედზედ მეორედ გახდა სტენლის ასისტმობელი. სულ კი თავისი ასოების ისტორიაში პიტსბურგი უკვე 5-ჯერ ხდება NHL-ის საუკეთესო გუნდი. გეტყვით იმასაც, რომ პლეი-ოფის საუკეთესო მოთამაშე MVP გახდა პიტსბურგის კაპიტანი სიდნი კროსბი, რომელიც 27 გოლით მეორე იყო პლეი-ოფში ბომბარდირთა დამაში. მადლობა გიორგი, საინტერესო სიახლეებისთვის. ასეთი იყო დილის მოამბე, ჩვენ გემშვიდობებით ხვალამდე. თქვენ კი გაიცანით დღის მნიშვნელოვან სიახლეებს ზუსტად 12 საათზე საზოგადოებრივ მაუწყებელზე. ნახვამდის.